ერაყი 7 იანვარი ადგილობრივი დროით ღამის 2:30 ოფიციალურმა თეირანმა 10 მეტი ბალისტიკური რაკეტით ერაყში განთავსებულ ორ ამერიკულ სამხედრო ბაზაზე თავდასხმა განახორციელა. ეს იყო ირანის პასუხი ამერიკის მიერ გენერალ ყასემ სოლეიმანის ლიკვიდაციაზე. 11 საათის შემდეგ ვაშინგტონმა პასუხი გასცა. გვიანღამით ოვალურ კაბინეტში გამართული ხანგრძლივი კონსულტაციების შემდეგ დონალდ ტრამპმა განცხადება 8 იანვარს დილით დაგეგმილ დროზე 28 წუთის დაგვიანებით გააკეთა. ვიდრე მე ამერიკის პრეზიდენტი ვარ, ირანს არ ექნება ბირთვული იარაღი. პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თქვა, რომ ირანის თავდასხმის შედეგად არავინ დაშავებულა და ყველა ამერიკელი ჯარისკაცი უსაფრთხოდა. პრეზიდენტმა ტრამპმა ირანს დამატებითი ეკონომიკური სანქციები დაუწესა და აქცენტი ბირთვულ შეთანხმებაზე გააკეთა. უამრავი ხარვაზის მქონე ბირთვული შეთანხმების მოქმედების დრო ისედაც მალე იწურება. ირანმა საკუთარ ბირთვულ ამბიციებზე უარი უნდა თქვას და ტერორიზმის მხარდაჭერა შეწყვიტოს. დადგა დრო დიდმა ბრიტანეთმა, გერმანიამ, საფრანგეთმა, რუსეთმა და ჩინეთმა ეს რეალობა აღიაროს. მათ უნდა შეწყვიტონ ირანის შეთანხმების ნარჩენების შესრულება და ყველამ ერთად უნდა ვიმუშაოთ ირანთან ახალი შეთანხმების მიღწევაზე. შეთანხმების, რომელიც მსოფლიოს უფრო უსაფრთხო და მშვიდობიან ადგილად აქცევს. ასევე უნდა მივახციოთ შეთანხმებას, რომელიც ირანს ეკონომიკური წინსვლის, აყვავების და საკუთარი უდიდესი პოტენციალის ათვისების საშუალებას მისცემს. ირანს შეუძლია დიდებული ქვეყანა იყოს. გეგმავ ნატოს ვთხოვო, მეტად ჩაერთოს ახლო აღმოსავლეთის პროცესებში. ჩრდილო ატლანტიკურ მალიანსმა პრეზიდენტსა და გენერალურ მდივანს შორის გამართული სატელეფონო საუბრის შესახებ ინფორმაცია მალევე გაავრცელა. გარდა იმისა, რომ პრეზიდენტმა ტრამპმა ალიანს ახლო აღმოსავლეთის პროცესებში აქტიურად ჩართვას თხოვა. ლიდერები შეთანხმდნენ, რომ ნატოს რეგიონალურ სტაბილურობასა და ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლაში გაზრდილი როლის თამაში შეუძლია. ესკალაციის მოლოდინისა და დეესკალაციისკენ გადადგმული ნაბიჯის ფონზე მსოფლიო ირანიდან გავრცელებულმა კიდევ ერთმა ინფორმაციამ შეძრა. უკრაინული ავიახაზების სამგზავრო თვითმფრინავმა თეირანის აეროპორტთან კატასტროფა განიცადა. შეერთებულ შტატებში, კანადაში, დიდ ბრიტანეთში ოფიციალური პირები აცხადებენ, რომ ავიალაინერი ირანმა ჩამოაგდო, თუმცა შესაძლოა შეცდომით. საერთაშორისო მედიით გავრცელებული ინფორმაციით თვითმფრინავი რუსული წარმოების სარაკეტო სისტემის თორ-M1-ის გამოყენებით ჩამოაგდო. ვაშინგტონში შემდეგი კვირა პოლიტიკურად კვლავ დატვირთული იქნება. სენატმა რეზოლუციას უნდა უყაროს კენჭი, რომლის მსგავსი რეზოლუციაც წარმომადგენელთა პალატამ უკვე მიიღო. წარმომადგენელთა პალატის მიერ მიღებული რეზოლუცია კონგრესის თანხმობის გარეშე ირანზე დამატებითი დარტყმის განხორციელებაზე პრეზიდენტის უფლებამოსილების შეზღუდვას ითვალისწინებს. წარმომადგენელთა პალატის დემოკრატმა წარმომადგენლებმა რეზოლუცია გასულ კვირაში ირანელი გენერლის ყასემ სოლეიმანის ლიკვიდაციის შემდეგ მოამზადეს.